Ajungi la rue, tu vas dépasser par le commentaire ici, pour trouver un petit espace de l'école. Vous passez par le bas, chez Narcisse. Et quand il y a, vous rentrez dans l'espace, comme ça, on fait une dame, en fait. Voilà, ça y est, voilà. Sami Moutapé, Petre, Yacopi, Jean Iouane. Et Sami Moutikouli, Alain Marco Ifla, Alain, tu vois, tout ça, c'est pas d'accord, mais ma source. Tout ça, c'est un intelligence. Tu vois, c'est ici, nous sommes à ce qu'on va se tu vois, c'est malheureux, c'est pour le ciel, casse. Dans le style, il y a un abonné de vivre, casse ta puce. Ta merci grand casse ta dame. Puis tu sais, tu mets des sous-sous, un abonné de vivre, d'un abonné de vivre, c'est pour le casse, car tu es dans ma source. Il s'en abonné de vivre, c'est qu'il est mis des pastores. Da amiton storet sami muzikuri dasci da mas. Rogor samobel nam sami muzikuri sami simboloa. Petre, განასახიერებს წმენას და იაკობი განასახიერებს მოთმინებას, ხოლო ეს სამი სათნოება პავლე მოციქულაც იქადაგა. Და მესამე იოანე მოციქული განასახიერებს ამ სიმბოლურად, იგი განასახიერებს სიყვარულს. წმენა იმედი და სიყვარული გაგაჩნდეს კაცს, თუ გინდა რომ იხილო დიდი ნათება, ნათელი იგივე როგორც მაცხოვარმა და თუ ასე იგი მინდა ჩვენ უფლის ფერიცვალება მივიღოთ. Და ნებისმიერ დროს, ასევე ბავშვის აღდგენების დროს შეიყვანა ეს სამი ციკული პალმა. Ანუ სასწაულის მხილველი უნდა იყოს სამი სათნოებით მოსული: წმენით, იმედით და სიყვარულით. ისე უფალი არ გვაკისებს სასწაულს, ისიც კიდევაც თქვენ რომ როცა მაცხოვარი შევიდა პატარა ბავშვის აღსადგენებლად, იქ მოტირალი იყვნენ ძერია და მათ არაჩვენა სასწაული უფალმა. ისინი გააძევა უდარით გაიყვანაო და შემდგომ შეიყვანა სამი მოციქული. ამით ვაჩვენებს რომ წმენა, იმედი და სიყვარული ყოველ ჭირში, ყოველ გადაჭირში დაგვიცავს და გაგვაძლიერებს. შემდგომ ეს სამი მოციქულივები ყავს ისე უფალს, აყავს მაღალ მთაზე, სახარებაში დეტალურად არ წერია რომელი მთა იყო ეს. გადმოცემის თანახმად კირილე იერუსალიმელი და სხვა მიდამოები და ასევე საგალობლების ერთ-ერთი შინაარსი გადმოცემს ამ ყოველივეს, რომ მართლაც ეს იყო თაბორის მთა. თაბორის მთაზე მოხდა ეს ასწაული, რამე თუ ამობენგინებაც მიდამოები, რომ ბოლო პერიოდში, პირველ ხანებში, როცა ქრისტიანებმა დაიწყეს ოდე ტაძრების შენება, სამი ტაძარი აღმოჩნდა იქ და ამას მოგვიანებით კეთვით რატომ იყო ეს ტაძარი. და მიანიშნებს, რომ ფერიცვალების ადგილია სწორედ ეს. აიყვანა მოციქულები, იცვალა მათ წინაშე ფერი, სახე გახდა როგორც მზე, ელვარე, მისი სამოსი როგორც თოვლივი სპეტაკი. მოკლედ იდანა დიდი გამოსხივება იყო ეს, მოციქულები დაესწრნენ გულწასულები და შემდეგ ვიან მოეგნენ გულს, მაცხოვარმა ხელი შეახო, როგორც ჩინიათ მე ვარ. და როცა გამოფიზდნენ, შეხედეს რომ მაცხოვარი მარტო არ იდგა მთაზე, იქ იდგა ორი პიროვნება, მოსე და ელია წინასწარმეტყველი. ერთი აბანავდა ყველა ცოცხლად, ელია მათ შორის, ხოლო მოსე წინასწარმეტყველი უფალმა გარდაცვალების ვერე აღამაღლა ზეცად. ორი ამაღლებული კაცი დადგა მაცხოვრის გვერდით. რას ამბობდნენ ისინი, გასაკეთებდნენ ისინი? ერთ-ერთი მოციქული, ლუკა, ამბობს, რომ ისინი ესაუბრებოდნენ მაცხოვარს გასვლისა მისისათვის. ანუ როგორი გადაცვალებით გავიდოდა მაცხოვარი ამ ქვეყნიდან და ასე იგი ამუგეშებდნენ როგორც ხორციელ და მაცხოვარს ორი ბუნება ჰქონდა, ღვთაებრივი და კაცობრივი. კაცობრივი ბუნებით მაცხოვარს ეს დარჩენდა როგორც ჩანს. და მეორე მხრივ უფალი აჩვენებს თავის მოწაფეებს, რომ მე ვარ ყველაზე დიდი ამ სამყაროში. მე მზეზე მეტის დიდი ვარ, იმიტომ რომ მზის ნათება ჰქონდა მას ხოვარს, ხო თითქმის. და ასევე ორი პიროვნება ემსახურება მას. ძველაქმაში ყველაზე გიგანტი ადამიანები ხალხისთვის მათი რწმენის სიმბოლოები იყვნენ მოსე და ელია. და ისინი ემსახურებიან მას ხოვარს, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ელიაზე და მოსეზე დიდი დგას ხაზე. ესაა ერთ-ერთი მთავრესი. რაც შეეხება ფერიცვალებას, პიტაპირო თქვა, ეხლა კი იცვალა, უფალმა ფერი არ წინდა მისი სამოსი, სახე, მაგრამ მეორე მხრივ მიდამოებით რომ მას ამობენ ამ დეტალს, მათგან გამარტავენ რომ არათუ უფალმა იცვალა ფერი, არამედ ჩვენ ვიცვალეთ ფერი ადამიანებმა. ანუ ამ შემთხვევაში პეტრემ, იოანემ და იაკობმა იცვალეს ფერი, გაგებით რომ აი შედარება რომ გავაკეთოთ. აქ მიღებას მაცხოვარი მოინახლა წყალში თითქოს, მაგრამ სინამდვილეში თავად მაცხოვარმა თავის უმანკო ფეხისით ჩაგმით, წყალზე შეხებით, ჯოჯოხეთის ასე იგი ჭეები, ანუ ესე იგი თავარი ეშმაკები, რომლებიც იყვნენ წყალში და წყლით დამკვიდრებულები, გარბიან. ალბათ გინახავთ ხატები, სადაც აი მდინარე ოდანეში ეშმაკები როგორ გარბიან მაცხოვრის ჩასვლის დროს. და მაცხოვარს ყოველთვის წყალი ყოჭება მგია, იმიტომ რომ არ არის სოფლებში ის სავსე. ადამიანები არიან ელამდე სავსე წყალში, ხოლო მაცხოვარი ყოველთვის აი ყოჭებამდე წყალში დგას ნახმიღებისას, ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა, და იოანე დგას რომ შემდეგ იგი ჩააღრიგებულაო წყალში. და ესე იგი ამით იმასთან აღაჩვენებს ეს ხაწერის ეს დეტალი, რომ მაცხოვარი იყო უცოდველი, ხოლო ჩვენ ვიყავით ყველამდე ცოდვაში, ესე იგი.
Ache ekhba am moments, rom ese igi masuvari am 60 kurs. Achvenet tavis tsqinvalebas. Isebe rogoz natlobisas tavadupali ke ro inakhla, amet man ganbana tsqali, man ganzmida tsqali da man onatla pidikit afisemeli, magam garegnuli gakebit ra khan khortsieli buneba khonda masovars, aimochila ra katsis khels da gvachvena chven tuki memchideba gmers katsis khelit natloba, chvens aimochilet mozvars da mozvris garashe katsi metande vermiva, amit nishani ikhves. Akats, ასე ფერი ცვალები დროს, არათუ უფალმა იცოდა ფერი, არამედ მან თავისი სხივების რაღაც ნაწილი, რომელიც ყოველთვის ჰქონდა და დაფარული იყო, გამოამჟღავნა. ანუ ღმერთი როგორც მზე, აი ესეთი ბრწყინვალება და დაიწყება კაცი თუ ბოლომდე დაინახავს მას და განკაცდა ფაქტია ღმერთი და ის იყო ჩათვალე ჩამოსული მზე ზეციდან და ოღონდ დაფარა თავის სხივები. და ეხლა სურდა ჯვარცმის წინ მოციქულები გაეძლიერებია, ეჩვენებია თავისი ძალაუფლება. Rata უცა დაინახავდნენ მასხოვარს ჯვასმულს, არეფიქრათ რომ ვიღაც მაწანწალა, ვიღაც ესე იგი მომთაბარე ადამიანი გააკეთეს ჯვარზე მოკლეს ულიებმა და არ შეპარულდათ ეჭვი, ასეთი აზრები არ დაბადებოდათ. ამიტომ უფალმა დაანახა რომ მე ვარ სწორედ საპყაროს განჩენი ღმერთი, მართალია ჯვარცმა მელის, მაგრამ უცა დაინახავ ჯვარცმულს, აღაზრდიეროთ ამ ხილვამ რომ მე გავწყენდი მზეზე უფრო ძლიერ კიდევ. როგორც მიდამები ამბობენ, ბარემ ბოლომდე ვთქვათ, რომ ესე იგი უფალმა რომ ბოლომდე გამოეცხადებია თავის ნათელი, დაიწყებოდა მოციქულები. მაგრამ გამოაცხადა თავისი სინათლე და თავისი ბრწყინვალება იმ ზომაზე, რასაც კაცი დაიტევდა. აი ეს სინდრომი დიდი ძლიერი იყო, რომ მოციქულები ძირს დაესწრნენ და გული წაუვიდა. პეტრე მოციქული, როგორც ამბობს სახარების კომენტარი, უბრალოდ სახარების გამოცემი, მოციქული ასე არაიცოდა რას ლაპარაკობდაო. ანუ როგორც ბავშვიო, აი ახალი ტიპურაშია და რაღაცას უეუბნება დედას თქვა, ხო? აი საოცარ რამეს ამბობს პეტრე მოციქული, რომ აკარგი აკოპნაო. დაინახა რობელი როგორ დაადგა მასხოვარსაზე, თავზე, როგორ გამოვიდა კიდე ხმა, როგორც ნათლიღების დროს ესეა ძეჩები საყვარელი, რომელიც მე სათნო ვიყავ, მაგისი ისვინეთ. ეს ხმა მოისმა გრუბლიდან ფაქტია. და რა კარგია უფალო აკოპნა, ეს ხათქვა პეტრემ, აქ ავაშენებო სამ ტალავარსო, ანუ ყარავს. ერთი შენო, ერთი მოსეს და ერთი ელიასო. აი გულუკვილონა თქვა მე, არაიცოდა რა საითყოდაო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თანამედროვეებით რო ვთქვათ, კეთილად რო ვთქვათ, კაი გაგებით, ბოდვა შეიძლება უწოდოთ, მაგრამ ეს არ იყო ბოდვა, ეს იყო სულისმიდის მიერ ნათქვა მის სიტყვა, რამე თუ ეს ახსრულდა, რაც მან თქვა. თითქოს გულუკვილო იყო. არ შეჭირდებოდა მას ხოვარს აკლა იქ კარავი, როცა და გაკურიყო ჯვარზე, შემდეგ გამაღლებულიყო და ამდარიყო მარჯვენით მამისა, ან მოსეს, ან ელიას, რომლებიც ესაში არიან ამაღლებულები და ელია უნდა მოვიდეს და ამხილოს ანტიქრისტე, ცნობილია ჩვენთვის როგორც ასევე ენოხი და ასევე იოანე მოციქული. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ესე იგი ეს სიტყვა რაც მან თქვა, არ დაჩენილა უკმათ. რამე თუ წმინდანები ამბობენ, რომ მეოთხე საუკუნიდან და მანამდეც რაღაც კარავი იყო როგორც ჩანს და ეხლაც დგას ფერიცვალების თაბორის თაზე, ფერიცვალების ადგილზე. სამი ტაძარი დგას მართლაც, ერთი მაცხოვრის სახელზე, ერთი მოსეს სახელზე და ერთი ილიას სახელზე, როგორც პეტრე მოციქულს გულუკვილოთ ესე უთრა შეშინებულმა. და მართლაც ესე იგი ეს სიტყვა ახსურდა და პატრიარქმა თუ დააკვირდით, აი ისეთ პირო ილიას თას უძახით ჩვენ სამების მაღლა და სამების ტაძარში ეზოში ხოვა ქალაქის მერია იყო მგონი ფარსები, კარმები ქონდათ რაღაც თეთრი, სამი თეთრი კარავი მოატანინა და სამების ეზოში არის ეს ფაქტია ისე რა, ნუ იყო პოსტაში, აი ამის გამო რომ გაიხსენა პატრიარქმა პეტრე მოციქულის ეს გულუკვილონა თქვა მე, რომ სამი კარავი დავიდათ აქ, ერთი შენ სახელზე, ერთი ელიას სახელზე და ერთი მოსეს სახელზე. შეგეციო ფერიცვალების მადლი, ფერიცვალების მადლი ნიშნავს იმას, საერთო ჯამში შინაარსი და არის, რომ უფალმა გვაჩვენა კაცობრიობას ჩვენ თავისი ძალაუფლება, უფრო სწორად მოციქულები გააძლიერა, რათაცა ისინი ხილავდნენ მაცხოვარ ჯვარცმულს, არ დაბოლებულიყვნენ, დარწმუნებულიყვნენ იმაში, რომ იესო ქრისტე არის ნამდვილად მესია, ღმერთი, ხორჩი განკაცებული, ქვეყნა კონსული, რომელიც კაცობრიობის ხსნას ამ სახით ესე იგი აპირებდა თავისი ჯვარცმითა და ამდგომით. თან თუ აკვირდებით, ყველა სასწაულს თავის მნიშვნელობა ჰქონდა. ზოგჯერ უკალი ქადაგებს, უკადით იქადაგეთ, გააგებინეთ ყველას, რაც გავაკეთე. ზოგჯერ უნდა არავის არ უთხრათ და თქვენ შეინახეთ ეს ფარულად. დღევანდელ სასწაულზე უფალი ეუბნება მოწაფეებს, რომ არავის არაფერი არ მოუყვეთ, რაც გაჩვენეთ ერთმანეთ თქვენ. არამედ როცა მე ჯვარს გავეკრები და აღვდები, აი მერე მოყევით ეს ყველაფერი. ანუ მიზანი რა იყო? ამ სასწაულის თავარი შინაარსი იყო არა გავწობა სასწაულისა, როგორც სხვა დროს უთქვია მაცხოვარს, არამედ
მოციქულების გაძლიერება. ამიტომ ეს მათთვის მოხდა და ამიტომ უნდა ყოფილიყო საიდუმლოდ შენახული და შემდგომ ჩვენც რო გავძლიერებულიყავით, ჩვენც უნდა გავგებობნებდებია და ჩვენც ბუნებრივი ეს მივიღებ მოციქულებისაგან. სამივე 4 სახარებიდან 3 მოციქული ადასტურებს ამ ფაქტს, რომ მოხდა ფერიცვალება და ერთ-ერთი საუკეთესო დღესასწაულია. დანარჩენ სწირის შემდგომ კიდევ რა ტრადიციები უკავშირდება ამ ფერიცვალებას, ამასაც გადმოგცემ. ჩვენთანაც მერე. 22